მე ფიქრობ რომ თვითონ კანონი პოლიტიკური პარტიების შესახებ არის იმდენად ბუნდოვანი რომ სწორედ ეს აძლევს საშუალებას კონტროლის პალატას იტვირთოს ეს მისთვის აბსოლუტურად უჩვეულო ფუნქცია და ის ფუნქცია რომელიც არ შედის მის კომპეტენციაში და მოაწყოს მასობრივი ტერორი საქართველოს მოსახლეობაში მე ფიქრობ რომ ეს პროცესი აუცილებლად უნდა შეჩერდეს. რა თქმა უნდა, თავისთავად ფინანსური გამჭვირვალობა პოლიტიკური პარტიებისა არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ პოლიტიკაში ფინანსური დივერსია არავინ განახორციელოს. ამ შემთხვევაში, ჩემთვის, როგორც ერთ-ერთი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიისთვის, ახალი მემარჯვენეებისთვის, აბსოლუტურად არა აქვს მნიშვნელობა ამ დივერსიას. მიხეილ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა განახორციელებს თუ ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება, მაგრამ აი ამ საკითხების დადგენისას და გარკვევისას არ უნდა ილახებოდეს ადამიანის უფლებები და ეს არ არის კონტროლის პალატის ფუნქცია და ამას უნდა არკვევდეს ასეთი პოლიციური ფორმით კი არა ეს უნდა ირკვეოდეს ცივილიზებულად ინფორმაციების მიწოდებით ინფორმაციების გადამოწმებით და არა ადამიანების შანტაჟით და ტერორით.